სოფლის მეურნეობის მინისტრი დღეს სამდარში კიდევ ერთი საწარმოს გახსნას დაესწრო გარდაბნის რაიონის სოფელ კალინინოში, ცხოველთა კომბინირებული საკვების მწარმოებელი ქარხანა გაიხსნა. ეს საწარმო პირუტყვის, ფრინველისა და თევზის 40-მდე დასახელების საკვებს ამზადებს. ქარხანა უცხოური კომპანია ფარიდის მიერ 1.8 მილიონი ამერიკული დოლარის ინვესტირების შედეგად გაიხსნა. ეს ქარხანა აწარმოებს საათში 10 ტონა პროდუქციას. რა თქმა უნდა, ჩვენ ისეთ რომ სოფლის მეურნეობის განვითარება არის ჩვენი პრიორიტეტული მიმართულება, ჩვენი ის პროექტები, რომელიც მიმდინარეობს და რომელიც გვაქვს დაეგმილი, მომართულია სწორედ იმაზე, რომ მოკლე ვადაში მოხდეს ამ დარგის განვითარება და ჩვენ შევძლოთ კონკურენტული ხარისხიანი პროდუქციის წარმოება. აქ მოგეხსენებათ, ადგილობრივები დასაქმებულები არიან, არის პერსპექტივა კიდე იმის, რომ გაიზარდოს წარმოება და დასაქმდეს ადგილობრივები და კიდე დავძენ იმას, რომ ირიბად ეს საწარმო ასაქმებს ადგილობრივ მაცხოვრებლებს, იმით რომ ნედლეული აქ მოწეულია და იბარებენ ადგილზე, ესე ვთქვათ, მოყვანილ პროდუქტს.